ნუ დაკავებულსა და განიდებულ შრომას ტექსტში განსხვავება არის ხოლმე რომ აცხადებს და ნუ კარგია რომ ჟურნალისტებს ეს გასავლეს. ეხლა ხო იცით ხე ჩემი განრიდება რაღაცა რო აქ ხდებოდეს, აქ რო ყოფილიყო ძალადობა, აქ რო ყოფილიყო რაღაც ექსცესები, რადიკალური გარემო, მაშინ კიდე შეიძლება. აქ არაფერი არ ხდებოდა, მშვიდობიანი ადამიანები დგანან და პროტესტს გამოთქვამენ და აი მშვიდობიანი პროტესტის დროს განრიდება, ესეთი რამე არ არსებობს. თუ არსებობს რაღაც რადიკალიზაციის რისკი, ეხლა მესმის. მაგრამ აი ვნახავთ, ჯერ არ ვიცით ლევანი სად არის. და ნუ რას ვიზამთ ეხლა ლევანს ეს გამოვლილი აქვს ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის დროსაც და ეხლაც. სამწუხაროა ეს ყველაფერი, ადამიანები უბრალოდ გამოთქვამენ თავის პროტესტს. გამოთქვამენ უკვე 60 დღეზე მეტია. მე ვფიქრობ, რომ ყველა ნორმალური, ადეკვატური ხელისუფლება ამას პატივს უნდა ცემდეს. და ისე როგორც შეურაცხყოფენ მაგალითად მოშიმშილე ჟურნალისტს, მზიას, ასე კი არ უნდა იქცეოდნენ. უბრალოდ ადამიანები თუ ასეთ გამოხატვის ასეთ რადიკალურ ფორმებს მიმართავენ, ესე იგი მათ რაღაც აწუხებთ. და ვიღაცამ უნდა მოусმინოს მათ და მათი ეს გამოხატვის თავისუფლება უნდა იყოს დაცული. წინააღმდეგ შემთხვევაში გამოდის, რომ რადიკალიზაციას ხელისუფლება უწყობს ხელს. აი ხა ლევანის დაკავება, აი რა ლოგიკა იყო, რა დასაკავებელი იყო? აი ეხლა აი აქ რა ხდება? ბატონო გიგი, ბოლო პერიოდის განმავლობაში აქ ყოველ საღამოს დაახლოებით 10 ნახევრისთვის გზა იკეტება ხოლმე. თქვენი შეფასებით, როგორ ფიქრობთ, რატომ არ მისცა პოლიციამ დღეს ამის საშუალება მოქალაქეებს, რომ გზა გადაეკეტათ, რასაც შემდეგ მოყვა ეს მცირედი დაპირისპირებები, რაც იყო? ნუ პოლიცია ვიღაცას რაღაცას უმტკიცებს და პოლიცია სამწუხაროდ უკანონო დავალებებს აძლევენ, თორე პოლიციამ ძალიან კარგად იცის, რომ ადამიანები როდესაც მშვიდობიანად გზას კეტავენ, ნუ ეს ეხლა გამოდის, რომ ყველა შენობას შეიძლება სახელმწიფომ მიანიჭოს სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტის სტატუსი. არ ვიცი, შეიძლება ხვალე პოლიტიკური თანამდებობის პირების საცხოვრებელი სახლი გახდეს სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტი და გამოდის ხე ჩვენ მერე ვეღარ ვისუნთქებთ ამ ქვეყანაში. ამიტომ ყველაფერს თავისი გონიერების საზღვარი და ფარგლები აქვს და წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ყველაფერი აზრს კარგავს და ხდება რაღაც ცირკი და სასაცილო. მაშინ, როდესაც არაფერი არ ხდება, ხლა აქ ვინმეს მოძალადეს ხო არ ხედავთ, არა? ადამიანები გამოთქვამენ პროტესტს. ეხლა თუ გამოხატვის თავისუფლების უფლებაც წაგვართვეს, ხო, ნუ ესე იგი რადიკალიზაციას ვინ უწყობს ხელს? ის ხელისუფლება, რომელიც კანონებს ცვლის, რომელიც ამბობს, რომ თანამდებობის პირის შეურაცხყოფა თურმე სისხლის სამართლის დანაშაულია, რომელმაც ადმინისტრაციული პატიმრობა გაზარდა 60 დღემდე. ნუ სასაცილოა ეს ყველაფერი. ეს არ არის ის გაგიმარჯვებთ. ეს არ არის ის, რითიც შესაძლებელია აი ამ პოლიტიკური კრიზისის მოგვარება. ამ პოლიტიკური კრიზისის მოგვარება შესაძლებელია ორმხრივი დათმობებით და ორმხრივი დათმობა ყველას ძალიან კარგად ცნობილია რა არის. ეს არის პოლიტიკური პატიმრების განთავისუფლება, ახალი არჩევნების დანიშვნა, საარჩევნო გარემოს გაუმჯობესება. მორჩება, ქვეყანაში ყველაფერი დაწყნარდება, დამშვიდდება და ყველანი ვიქნებით ბედნიერები. დიახ, და აქციების 75 დღეა, თუმცა ეს მოთხოვნები არ არის ამ ეტაპზე დაკმაყოფილებული. მოქალაქეებს თავის მხრივ ეკითხებით ხოლმე მათ გეგმებს, ესე ვთქვათ, და რესურსს, მაგრამ თქვენ როგორც პოლიტიკოსს გკითხავთ, ოპოზიციის რესურსი რამდენად არის დარჩენილი, რომ კიდევ გრძელვადიანად იყოს ეს პროტესტი, ერთიანი იყოს ოპოზიცია ამაში და მუდმივად გაგრძელდეს ეს უწყვეტი აქციები. როგორ წარმოგიდგენიათ მომავალი? რა იქნება დასაზრული? მკაფიოდ წარმომიდგენია და გეტყვით, რომ ეს არც ოპოზიციის რესურსია. ახლა აქციაზე ბატონო გიგი პირდაპირ ვსაუბრობ, ბოდიში. ეს არც ეს არც ოპოზიციის რესურსია. ეს არც რომელიმე პარტიის რესურსია. ეს ქართველი ხალხის გამოხატვის უფლება და მათი ბრაზის რესურსია. და მე რწმუნეთ, რომ ეს რესურსი ულებია. ეხლა თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ აქვს ივანიშვილ ბიძინას უფრო მეტი რესურსი ვიდრე ქართულ ხალხს? აი საიდან აქვს? ფული რო აქვს უფრო მეტი, ამიტომ ასე ფიქრობთ? არა, რა თქმა უნდა. აქ ხომ მთავარი რესურსი რა არის? სამართლიანობა, სიმართლე, სიმართლე საით არის, ხო? აი მაგალითად ეხლა მზია ამაღლობელს, რომ ადამიანს, რომელიც შიმშილობს უკვე 29 დღეა, ხო, როგორც მახსოვს. ზუსტად შეიძლება ვცდები. ამ ადამიანს, როდესაც ოცნების დავალებით შეურაცხყოფას აყენებენ, იმის მაგივრად, რომ თანაგრძნობა გამოუხატონ. ეხლა ესეთი ხელისუფლება შეიძლება იყოს რაიმეს მიმღწევი? ამიტომ ყველას უნდა გვესმოდეს, რომ რაც არ უნდა გააკეთოს, ეს გაგრძელდება, სანამ არ იქნება დათმობები. და ეს დათმობები არის არჩევნები,. პატიმრების განთავისუფლება და რა თქმა უნდა საარჩევნო გარემოს ცვლილება. ეხლა ვინმეს თუ გონია რომ აი არჩევნების აი ესე მოგდება საარჩევნო გარემოს შეცვლის გარეშე, ეს არავის არ ჭირდება. ამიტომ რატო ფიქრობთ, რომ ეს ენერგია რამე ამოლევადია? ეს ენერგია არ არის ამოლევადი. ჩვენ სადმე წასასვლელი გვაქვს? ჩვენ ვერცად ვერ წავალთ. ჩვენ ამ ქვეყანაში დავიბადეთ, ამ ქვეყანაში ვცხოვრობ და ჩვენი შვილები ამ ქვეყანაში იცხოვრებენ და როგორ ფიქრობთ ეხლა ჩვენ იმაში, რა ქვია, ქვეყანა, რომელიც ასე ახლოს მივიდა ევროპულ ოცნებასთან. ეხლა ეს ქვეყანა იმ რაღაც სისულელეებს, რასაც გვიყვებიან დღეს, რომ თურმე ჩვენ რაღაც 3+3-ში უნდა გავერთიანდეთ და იქიდან შველა იქნება და ვიღაცები გვაქებენ ეხლა მეზობელი სახელმწიფოებიდან, ეს ხო სისულელეა, ხო როგორ შეიძლება ქართველი ხალხის ევროპული ოცნება ჩაანაცვლოს რაღაც გაურკვეველმა 3+3-მა ფორმატმა? ვერ ჩაანაცვლებს. იმიტომ რომ ეს ოცნება არც ჩემია და არც ჩემი მშობლების არის. ეს არის საუკუნეების ოცნება და დარწმუნებული ვარ, რომ სანამ გამარჯვებამდე ეს არ მივა, ეს შეიძლება ვიღაცას გონია, რომ აი ცოტა დაიკლო ხალხის რაოდენობამ და ამით დამთავრდა. არა, ხალხის რაოდენობა ხან დაიკლებს, ხან გაიზრდება, მაგრამ ეს ყველაფერი გაგრძელდება. ბატონო გირგი, პირდაპირ ეთერში ვართ, კიდევ ერთხელ რომ გვითხრათ, თქვენი პარტიის წევრი ლევან გოგიჩაიშვილიც დააკავეს ცოტა ხნის წინ. ან რას ვხედავთ დღეს 75 დღეს? ასე ეშინია ახლა არალეგიტიმურ ხელისუფლებას მოქალაქეების, რომ მაქსიმალური ძალის დემონსტრირებას ახდენს, რომ მოქალაქეებს გაუსწორდნენ ფიზიკურად, ესე სასტიკად დააკავონ და არ მისცენ უფლება გადაიკეტოს თუნდაც რუსთაველის გამზირი. შეშინებულ, უსუსურ ხელისუფლებას, რომლის ერთადერთი მაშველი რგოლი ეხლა არის ძალადობა, ასეთ ხელისუფლებას ვხედავთ. ამიტომ ჩვენ ყველანი გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ ივანიშვილმა ბიძინამ დაკარგოს ფული, რაც ყველაზე ძვირფასია მისთვის, დაკარგოს ძალაუფლება, რომ არ ქონდეს შესაძლებლობა აი ასე იძალადოს საქართველოს მოქალაქეებზე. განსაკუთრებით ისე, რასაც აკეთებდა ბოლო სამი არჩევნების შემდგომ. იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი ფიზიკური ძალადობა ადამიანებზე, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მათ განსხვავებული აზრი აქვთ და არ ეშინიათ ამ აზრის გამოხატვა. ეს არის, ამიტომ ლევანი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ლევანი ებრძოდა ნაციონალური მოძრაობის რეჟიმს. ლევანი გააგრძელებს ბრძოლას ოცნების რეჟიმთანაც. ჩვენ ყველანი გავაგრძელებთ ბრძოლას ოცნების რეჟიმთანაც. თუ დაგვჭირდება ბრძოლა შემდგომაც ვიბრძოლებთ, იმიტომ რომ ნუ აქ ხო არჩევანის უფლებაზე არ არის საუბარი. ჩვენ გვინდა ნორმალურ, თავისუფალ, სამართლიან ევროპულ ქვეყანაში ცხოვრება. მეტი არაფერი არ გვინდა და ამის უფლება ჩვენ გვაქვს. და ვიღაცას თუ გონია ეხლა პოლიციის ფორმა და ნიღაბი არის რაღაც ინდულგენციის ან დაუსჯელობის სიმბოლო, ვერ გახდება ეს ნიღაბი გახდება დღევანდელი ოცნების რეჟიმის სიმბოლო და ასე იქნება. თუმცა ბატონო გირგი, ვხედავთ, რომ მიუხედავად ამ ძალადობებისა, მათ შორის ვნახეთ ჩვენ კადრები, როგორ უსწორდებოდა თავად ხარებაც აქციის მონაწილეებს და მაინც არ გვინახავს არც ერთი დასჯილი შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი. არის თუ არა ესეც თუნდაც მანიშნებელი მაგალითი იმის, რომ ამ ადამიანებს აქვთ ლეგიტიმაცია, ესე რომ ვთქვათ, მწვანე შუქი ანთებული ხელისუფლებისგან და ამიტომ ჩადიან ესეთ ძალადობებს მოქალაქეების. დიახ, ამაზე ვსაუბრობ ამდენი ხანი, რომ ამ ადამიანებს აქვთ უკანონო დავალებები, პოლიცია ხო რამოდენიმე წლის წინ ჩვენ ამ პოლიციით ვამაყობდით. ამ პოლიციის როგორც მინიმუმ შეიძლება არ ვამაყობდით, მაგრამ არ გვეშინოდა. დღეს პოლიციის ეშინიათ. რატომ? იმიტომ რომ პოლიციას აძლევენ უკანონო დავალებებს. ეს არის პრობლემა და ამიტომ ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ეს მარტივად გეტყვით რა. ეს სახელმწიფო, ეს ქვეყანა ჩვენი ყველასია. მარტო ჩვენი კი არა, მათიც არის. მაგრამ ისე არ შეიძლება ეხლა გამოვიდეს ვიღაცას ეგონოს, რომ ეს ქვეყანა ვიღაცის არის მხოლოდ და იმას შეუძლია ეს ქვეყანა სახლში წაიღოს და როგორც უნდა ისე მოიქცეს. ასე არ იქნება, ვერ მოხდება. ამიტომ ეს ქვეყანა ჩვენია ყველასი და ჩვენ ჩვენი წარმოდგენა გაქვს ეს ქვეყანა როგორი უნდა იყოს. შეგვიძლია ამაზე ვიდაოთ, ვიმსჯელოთ, ვიღაცა დაგვეთანხმოს, ვიღაცა არ დაგვეთანხმოს, მაგრამ ძალადობა, კორუფცია, ტყუილები, აი ეს დეзинფორმაცია, ეს არგუმენტი არ არის და ვერ იქნება. მადლობა, მადლობა, თორე ლევანი უნდა ვიპოვოთ. ძალიან დიდი თქვენ ახლა ნაციონალური მოძრაობის საგამოძიებო კომისია რომელიც დღეს ოფიციალურად დაკომპლექტდა და მათ შორის თქვენი პარტიისთვისაც არის ადგილები. აპირებთ თუ არა მათთან თანამშრომლობას? არა, არ ვაპირებთ. მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ეს პარლამენტი არ არის ლეგიტიმური და ჩვენ ამ პარლამენტთან ამიტომ არ ვითანამშრომლებთ. რაც შეეხება ნაციონალური მოძრაობის გასამართლებას, ოცნებამ ჯერ დაიწყოს გასამართლება იმ ადამიანებით, რომლებიც ყოფილი ნაცები არიან მის რიგებში, თან ისეთი ნაცები, აი ნამდვილი ფუნდამენტალისტური ნაცები, რომლებიც იყვნენ, აი ისინი ჯერ გაასამართლოს და მერე შემდგომ უკვე რაღაცა შეიძლება იმედი მაინც გაჩნდეს, რომ ოცნება ვინმეს გამსამართლებელია და რაიმეს აკეთებს. ეს ყველაფერი არის ჩვეულებრივი ფარსი, ტყუილი, ეს ყველაფერი არის მხოლოდ და მხოლოდ მცდელობა რაღაც ფარსი პოლიტიკური პროცესის შექმნის სინამდვილეში, თუ ვინმე არის გასასამართლებელი, დღეს გასასამართლებელი არის ოცნებას. და ნაციონალური მოძრაობაც ერთად. და როგორ უნდა გაასამართლონ ეხლა მათ ერთმანეთი ვერ წარმომიდგენია. ამიტომ ჯობია ამ ცირკს თავი დაანებონ და იზრუნონ იმაზე, რომ პირველ რიგში გაანთავისუფლონ პოლიტიკური პატიმრები, დანიშნონ არჩევნების ახალი თარიღი და შეცვალონ საარჩევნო გარემო იმისთვის, რომ საქართველოს მოქალაქეები თავის უფლებებს, საბაზისო უფლებებს ქუჩაში კი არ იცავდნენ ყოველ დღე 72 წლის განმავლობაში, არამედ შეეძლოთ ამის გაკეთება უფრო ცივილურ, დემოკრატიულ, ევროპულ ფორმებში. ერთად კითხვას პაპუაშვილმა გააკეთა დღეს NGO-თან დაკავშირებით განცხადება, რომ დესტაბილიზაციისთვის იყენებდნენ ევროკავშირიდან შემოსულ თანხებს, ფინანსებს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ისე არის? ნამდვილად დესტაბილიზაციისთვის იყენებენ NGO-ები თანხებს? ამ დღევანდელი ჩვენი ხელისუფლება კონკრეტული ადამიანებისგან დაკონკრეტების გარეშე იმდენ სისულელეს ლაპარაკობს. უბრალოდ ეს არის თვით გადარჩენის ინსტინქტი. რაღაცა ხო უნდა თქვან, რაღაცას ხო უნდა დააბრალონ, რაღაცნაირად ხო უნდა ახსნან, რაღაცა თავისი ამომრჩევლები, რომლებსაც ვერაფერში ვეღარ აჯერებენ, ისინი ხო უნდა დააჯერონ. ათას სისულელეს და ტყუილს ლაპარაკობენ. ასე გააგრძელებენ ლაპარაკს, ვიღაცას დააბრალებენ, არ ვიცი, რაღაც გლობალურ ომის პარტიას, deep states და ათას სისულელეს მოიგონებენ და ჩვენ მომავალში დარწმუნებული ვარ, რომ აი ესე მშვიდად ვიცინებთ ამაზე ყველაფერს და იმედი მაქვს, რომ ღიმილით გაგვახსენდება ეს ყველაფერი. მადლობა.